სადაც წინა კვირის 10 საუკეთესო მომენტ შემოგთავაზებთ. მეთერთმე ადგილი მემფისი კლიპერსის წინააღმდეგ მორის პეიცი, ძალიან კარგი გადაცემა და რუდი გეის რევერსი. შესანიშნავი სწრაფი გარღვევა გრიზლსის შესრულებით. მეცხრე ადგილი ჩიკაგო ფილადელფია, მოხსნა ბურთი იგვადალამ, იგი getting jiggy with it. ივან ტარნერი, არანაირი თარნოუვერი პირიქით. ენდუანი, ილადელფ. მერვე პოზიციაზეა ტონი პარკერი, დააკვირდით მის მოძრაობას. სასწაული, იმდენად ელეგანტურად გააკეთა ეს ყველაფერი ტონიმ, რომ ალბათ ჩემი კომენტარი ზედმეტია. მეშვიდე ადგილი ისევ კლიპერსი მემფისი, ბლეიკ გრიფინი ბურთით მო უილიამსი, პიკ-ენ-როლი, ბაბახ, ჰადადი, გადადი, გადადექი. მფრინავი კაცის ზალა, ძალიან მაგარი სლები. მეექვსე პოზიცია სან ანტონიო, იუტა, ტონი პარკერის სწრაფი გარღვევა, თუმცა დევინ ჰარისის ძალიან ლამაზი ბლოკშოტი ბოლომდე გამოეკიდა აქ ფრანგ გამთამაშებელს ჰარისი და ხალისით მოაშორა ბურთი სამწამიანიდან. მეხუთე ადგილი ბოსტონ სელტიკსი ატლანტა ჰაუქსის წინააღმდეგ და რაჟან გლიორი, ჯადოსნური მოძრაობა. სასწაულებს აკეთებს, ცეკვავს ბრეიკდანსს ეს მოთამაშე პარკეტზე. მეოთხე პოზიციაზე კი არის შავი მამბა, კობი ბრაიანტი. გახსოვთ მაიკლ ჯორდანი? გაიხსენეთ. მესამე პოზიციაზე ისევ ბლეიკ გრიფინია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩაჭრა ბოლო წამები, პარარარარარა. მიხვდა მორის პეიცი, რომ უნდაც გაწეულიყო და სწორადაც მოიქცა ამ ეპიზოდში მემფისის კალათბურთელს. მეორე ადგილი მაიამი ნიუ-იორკის წინააღმდეგ. ტაისონ ჩენდლერი, ვამპირი კარმელო, მაგრამ დუეინ ვეიდი, ნამდვილი ბლეიდი მოაშორეს ბურთი კალათიდან, სასწაული ბლოკშოტი. და ჩვენი ათეულის პირველ პოზიციაზე არის ჯეი-არ სმიტი, კაუჩუკის ადამიანი, სასწაული სლემ-დანკი, რევერსი პლუს ვინდმილი და ჩალმერს დღეიდან ლუიჯი ქვია. თქვენთვის ეთერში კი გიორგი ზურაბიშვილი მუშაობდა, მომავალ შეხვედრამდე.